საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციისა და ეროვნული ბიბლიოთეკის ინიციატივით ფოთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ბიბლიოთეკის კვირეული ტარდება, რომელიც მიზნად ისახავს წიგნის პოპულარიზაციას და მკითხველთა ჩართულობას სხვადასხვა საგანმანათლებლო და კულტურულ აქტივობებში. დღეს კვირეულის ფარგლებში ფოთის სამხატვრო სკოლის პედაგოგის მაია გვალიას ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. წარმოდგენილია რელიგიურ თემაზე შესრულებული ნახატები, პორტრეტები. ნამუშევრებიდან ესე იგი გახლავთ გობელენები წარმოდგენილი, არის თექის ნამუშევრები და ასევე ნახატები. რაც შეეხება ყველაფერი ცხოვრებაში, გარკვეულ დროს და გარკვეულ ადგილი აქვს ყველაფერს და ეს არის სწორედ ამას ქვია კონკრეტული დრო. აი და მინდა ზუსტად ამ კონკრეტულ დროს ხაზგასმით აღნიშნო, რომ ეს ნამუშევრები ძირითადად ერთკვირიანი ვადიანობით განისაზღვრება და ამასთანავე არის ჩვენს ნამუშევრებთან ერთად რამოდენიმე ბიბლიოთეკის თანამშრომლების ნამუშევრები წარმოდგენილი, მათ აქვთ ასევე ნახატები და პატარა თოჯინები თვლებში შესრულებული, ამასაც ნახავთ თქვენ ყველანი, თუ კიდე კარგად დააკვირდებით და საყურადღებოა იმისათვის, რომ ჩვენ ერთ გუნდად შევიკარით და ეს არის სწორედ ძალიან საინტერესო და დიდი დღესასწაულია ჩვენთვის, როდესაც ესეთი საინტერესო თავყრილობა ხდება საბიბლიოთეკო გაერთიანებაში და მე პირადად მოხარული ვარ. მე მინდა აღდგომას, აი გასაფხულის დღესასწაულს, იმედის და აი ახლის დასაწყისის მნიშვნელობა აქვს ჩვენს ყოველდღიურობაში და სწორედ ეს არის ძალიან საყურადღებო. ძალიან მინდა დიდი სიყვარულით მიულოცო ყველას ეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, ეს გახლავთ ყველაზე ძვირფასი რამ, აი სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვება და კიდევ ერთხელ ვილოცავთ ყველას, გისურვებთ მშვიდობას, ჯანმრთელობას, კეთილდღეობასა და ეს სულიერ სიძლიერეს. აღსანიშნავია, რომ კვირეულის ფარგლებში წარმოდგენილია ხელოვან ბიბლიოთეკართა თამარ ყაზარაშვილისა და ლეილა შეროზიას ხელნაკეთი ნივთები. ამასთან ფოტოგამოფენა თემაზე ბიბლიოთეკის ისტორიული გზა. 30 აპრილიდან 7 მაისის ჩათვლით საბიბლიოთეკო გაერთიანებაში ტარდება საბიბლიოთეკო კვირეული. დღეს კვირეულის გახსნაზე 30 აპრილიდან დავიწყეთ ჩვენი ბიბლიოთეკარების ხელთნაკეთი ნივთების გამოფენით. ეს არის ჩვენი ახალგაზრდა ბიბლიოთეკარი თამარ ყაზარაშვილი და ლეილა შეროზიას ნამუშევრების გამოფენა. შემდეგი გამოფენის შემდეგი ღონისძიებები დაგეგმილია სხვადასხვა ბიბლიოთეკა ფილიალებში, აგრეთვე ჩვენთანაც მრავალფეროვანი საინტერესო ღონისძიებები მიმდინარეობს მკითხველთა პოპულარიზაციის მიზნით.